მოგესალმებით, პატივშემულო აბიტურიენტებო, დღეს გვაქვს მომდევნო ვებინარი გეომეტრიაში. დღეს ჩვენ შევეხებით ფიგურათა ფართობებს. აქ იქნება ყველანაირი ფიგურა წრეწირის და წრის გარდა. როგორც ყოველთვის პირველ რიგში გაგიზიარებთ პრეზენტაციას და მოგახსენებთ იმ თეორიულ საკითხებს, რომლებიც არის საჭირო თქვენი ამ ამოცანების ამოხსნისათვის, ხოლო თეორიული ნაწილის შემდეგ ჩვენ განვიხილავთ ამ თემატიკის იმ დავალებებს, რომლებიც იყო შარშანწინ და იმის წინა წლებში ეროვნულ გამოცდებზე. ჩვენი ვებინარების სტრუქტურა ასე არის დაგეგმილი და აწყობილი და მომავალი ვებინარებიც ამ თემატიკით იქნება. მაშასე შეგვიძლია დავიწყოთ პრეზენტაცია, როგორც ყოველთვის ჯერ გაგიზიარებთ ჩემს პრეზენტაციას. აი, უკვე გამოჩნდა თქვენთანაც ეს პრეზენტაცია და შეგვიძლია მაშასე დღეს გვექნება ფიგურათა ფართობებზე საუბარი. ჩვენ განვიხილავთ სამკუთხედის, პარალელოგრამის, რომბის, მართკუთხედის, ტრაპეციის და ზოგადად ნებისმიერი ოთხკუთხედის ფართობებს. როგორც ყოველთვის დამტკიცებებს და ფორმულების გამოყვანას ვერ შევძლებ, იმიტომ რომ დროში ვარ ცოტა შეზღუდული, ამიტომ მხოლოდ ფაქტებს მოგახსენებთ. პირველ რიგში დავიწყებთ ყველაზე მარტივი და ყველასთვის კარგად ცნობილი ფიგურით, რომელსაც სამკუთხედი ეწოდება. ჩვენ სამკუთხედის ბევრი თვისება განვიხილეთ, დღეს გვექნება ფართობზე საუბარი. სამკუთხედის ფართობის გამოსათვლელი რამოდენიმე ფორმულა არსებობს. პირველი, ყველასთვის კარგად ცნობილი, სამკუთხედის ფართობი ტოლია გვერდის და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის. იაქციეთ ყურადღება, აქ არ ვამბობ რომელ გვერდს, ნებისმიერი გვერდის და ამ გვერდზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის ნახევარის. ეს ფორმულა სამართლიანია ბლაგვკუთხა სამკუთხედისთვისაც, იმ შემთხვევაში, როდესაც სიმაღლე გადის სამკუთხედის გარეთ, მაინც ფართობი უდრის სიმაღლე გამრავლებული გვერდზე, რომელზეც ეშვება და გაყოფილი ორზე. ჩვენ განვიხილეთ სინუსის და კოსინუსის ცნება სამკუთხედში, განვიხილეთ სინუსების თეორემა, კოსინუსების თეორემა და მათი დახმარებით სამკუთხედის ფართობის გამოსათვლელი მეორე ფორმულა არსებობს. სამკუთხედის ფართობი ტოლია ორი გვერდისა და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლის ნახევრის. ანუ უნდა განვიხილოთ ორი გვერდი, გადავამრავლოთ ისინი ერთმანეთს, გავამრავლოთ კიდე მათ შორის მდებარე კუთხის სინუსი და გავყოთ ორზე. აი, ეს ორი წესი აქ ფორმულით არის მოცემული. თქვათ თუ გვაქვს ABC სამკუთხედი, მაშინ ABC სამკუთხედის ფართობი იქნება 1/2 BC, ანუ გვერდი და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავალი. მეორე წესი გვეუბნება, რომ ფართობი უდრის 1/2 AC, BC გვერდი და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსი. ანუ ორი გვერდის და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლის ნახევარი. არსებობს მესამე ფორმულა, რომელიც საკმაოდ ეფექტურად მუშაობს იმ შემთხვევაში, როდესაც გვერდები არ არიან ირაციონალური რიცხვები, ანუ ფესვის შემცველი რიცხვები არ არიან და მარტივად კარგად მოიძებნება პერიმეტრიც და თითოეული სხვაობაც, რომელიც აქ ფრჩხილებში შიგნით არის. ეს ფორმულა ჯერ კიდევ ძველ საბერძნეთში იცოდნენ და მას ჰქვია ჰერონის ფორმულა. ფორმულა მდგომარეობს შემდეგში. თუ ჩვენ ვიცით სამი გვერდი, არ გვაინტერესებს არც კუთხე, არც სიმაღლე, პირდაპირ შეგვიძლია ფართობი გამოვთვალოთ. და ფართობი უდრის ფესვი და ფესვის შიგნით არის პერიმეტრის ნახევარი გამრავლებული, პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული თითოეული გვერდი
და გამრავლებული ერთმანეთზე. ანუ პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული ერთი გვერდი, პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული მეორე გვერდი, პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული მესამე გვერდი და გადამრავლებული ერთმანეთზე. როგორც ხედავთ, აქ არსად არ არის არც სიმაღლე, არც კუთხე. ძალიან კარგი ფორმულა არის, უბრალოდ გამოყენების დროს თუ გვერდები არის ირაციონალური რიცხვები, საკმაოდ რთული არის გარდაქმნების დაწერა. რა შეგვიძლია ვთქვათ ამ ფორმულების შედეგად, რა იტყვიან სხვა პრაქტიკული შედეგები შეიძლება მივიღოთ. აი აქ რამოდენიმეს მოგახსენებთ. პირველი, თუ სამკუთხედის ერთ გვერდს გავამრავლებთ მასზე დაშვებულ სიმაღლეზე, მაშინ თურმე ის ტოლი იქნება მეორე გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე და ასევე ტოლი იქნება მესამე გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე. ეს საკმაოდ მარტივი არის, იმიტომ რომ გვერდისა და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის ნახევარი არის ფართობი. როგორც ჩვენ ვთქვით, არ არის ფართობი დამოკიდებული, რომელ გვერდს ავირჩევთ. ანუ ნებისმიერი გვერდი თუ ავიღეთ, გავამრავლეთ მასზე დაშვებულ სიმაღლეზე და გავყავით 2-ზე, მივიღებთ ფართობს. ესე იგი, თუ ფართობი ფიგურისთვის არის 1, ანუ ცნობილი, მაშინ ეს ნამრავლები იქნება ერთმანეთის ტოლი და იქიდან ვღებულობთ ამ წესს. მეორე, დავუშვათ სამკუთხედში რომელიმე წვეროდან გავავლეთ რაღაც მონაკვეთი. არ აქვს მნიშვნელობა რა მონაკვეთი. ოღონდ რა თქმა უნდა მოპირდაპირე გვერდის გადაკვეთამდე. მაშინ ცხადია სამკუთხედი გაიჭრება ორ სამკუთხედად. თურმე წესი მეუნება ასეთ რამეს. სამკუთხედში წვეროდან გავლებული ნებისმიერი მონაკვეთი სამკუთხედს გაყოფს ისეთ ორ მონაკვეთად, რომელთა ფართობების შეფარდება ტოლია გავლებული მონაკვეთით მოპირდაპირე მესამე გვერდზე მოჭრილი ნაწილების შეფარდების. ანუ თუ გვაქვს ABC სამკუთხედი და გავავლეთ AM მონაკვეთი, მაშინ ABM-ის ფართობი შეფარდებული AMC-ს ფართობთან თურმე უდრის BM-ის შეფარდებული MC-სთან. ეს წესი საკმაოდ კარგ შედეგებს გვაძლევს კიდევ დამატებით. მაგრამ აქ ერთი ასე რომ ვთქვათ, ჩამალული შეცდომა არის, რომელსაც უშვებთ აბიტურიენტები და მოსწავლეები ამ ფორმულის გამოყენების დროს. იცით რომ არის ფართობების შეფარდება, იცით რომ ის უდრის მოჭრილი ნაწილების შეფარდებას, მაგრამ ურევთ რომელი ნაწილი რომელთან. თუ განვიხილავთ ორ სამკუთხედს და ფართობებს შევაფარდებთ, აი ამ სამკუთხედის შესაბამისი გვერდი მოჭრილი ნაწილი უნდა შევაფარდოთ მეორე სამკუთხედის მოჭრილ აი ამ გვერდის ნაწილთან. უფრო კარგად რომ დავიმახსოვროთ, ორი სამკუთხედიდან აშკარად ჩანს, რომ ერთი დიდია და ერთი პატარაა. ანუ თუ დიდ სამკუთხედის ფართობს შევაფარდებთ პატარა სამკუთხედის ფართობთან, ცხადია დიდი ნაწილი უნდა შევაფარდოთ პატარასთან. ეს უბრალოდ ფორმულა რო კარგად დაიმახსოვროთ. ეხლა თვითონ ამ ფორმულიდან გამომდინარე რა შედეგები შეიძლება მივიღოთ. თუ სამკუთხედში გავავლებთ მედიანას, ცხადია მედიანა მოპირდაპირე გვერდს შუაზე გაყოფს. ანუ დავუშვათ თუ AM-ი მედიანაა, მაშინ BM-ი და MC ტოლია. მაშინ გამოდის რომ მიღებული ორი სამკუთხედის ფართობებიც ტოლია. ანუ თუ მე მაქვს გავლებული მედიანა, მედიანის გავლებით მიღებული ორი სამკუთხედის ფართობი არის ტოლი. ანუ მთლიანი სამკუთხედის ფართობი იყოფა შუაზე. ეხლა დავუშვათ თუ არის გავლებული სამკუთხედში ბისექტრისა. ჩვენ ვისწავლეთ წინა ვებინარებზე, რომ ბისექტრისას აქვს ასეთი თვისება. ბისექტრისის მიერ მოპირდაპირე გვერდზე მოჭრილი ნაწილების შეფარდება უდრის მიმდებარე გვერდების შეფარდებას. მაგრამ ახლა ვისწავლეთ, რომ ნაწილების შეფარდება უდრის მოჭრილი სამკუთხედების ფართობების შეფარდებას. ანუ ეს თუ გავაერთიანეთ ერთად ეს ორი წესი მივიღებთ ასეთ რამეს. თუ სამკუთხედში გავლებულია ბისექტრისა, მაშინ მიღებული სამკუთხედების ფართობების შეფარდება ტოლია ბისექტრისის მიმდებარე გვერდების შეფარდების. აქაც ზუსტად იგივე მინდა გითხრათ, რომ თუ არის გავლებული ბისექტრისა,
ასე რომ ვთქვათ, დიდი სამკუთხედი, რომელიც მოიჭრება და აფარდებთ ერთმანეთთან, დიდი სამკუთხედის შესაბამისი გვერდი უნდა შეაფარდოთ პატარა სამკუთხედის შესაბამის გვერდთან. ეს რაც შეეხება სამკუთხედს და მის ფართობებს. ეხლა ფართობები როგორ უკავშირდება სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის და ჩახაზული წრეწირის რადიუსებს. თურმე თუ ჩვენ ვიცით სამკუთხედის გვერდები, თუ ჩვენ ვიცით სამკუთხედის ფართობი, ჩვენ შეგვიძლია ვიპოვნოთ შემოხაზული წრეწირის რადიუსი და ჩახაზული წრეწირის რადიუსი. ფორმულა მეუბნება ასეთ რამეს, რომ შემოხაზული წრეწირის რადიუსი უდრის გვერდების ნამრავლი შეფარდებული 4-ჯერ ამ სამკუთხედის ფართობთან. ხოლო ჩახაზული წრეწირის რადიუსი უდრის 2-ჯერ სამკუთხედის ფართობი გაყოფილი ამავე სამკუთხედის პერიმეტრზე. კიდე გეუბნებით ამ ფორმულების გამოყვანას ეხლა ნამდვილად ვერ შევძლებ. დროის უკმარისობის გამო, დროში ვარ შეზღუდული. კიდევ ერთი თვისება, რომელიც სამკუთხედის ფართობთან არის დაკავშირებული, თუ სამკუთხედში გავავლებთ შუახას, მაშინ სამკუთხედის ფართობი გაიყოფა ნაწილად, სადაც ფართობს მოეჭრება ნაწილი, რომელიც იქნება მთლიანი ფართობის მე-4-დი. ჩვენ მედიანაზე ვთქვით წინა ვებინარზე, რომ თუ გავავლებთ სამივე მედიანას, სამკუთხედი დაიყოფა 4 ტოლ სამკუთხედად. ცხადია, თითოეულის ფართობი იქნება ტოლი, ანუ ერთი მედიანის მიერ ჩამოჭრილი სამკუთხედის ფართობი იქნება მთლიანის მე-4-დი. აი ეს რაც შეეხება სამკუთხედს. ეხლა გადავიდეთ მომდევნო ფიგურაზე, ეს არის ოთხკუთხედების ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, ანუ ხშირად რო გვხვდება ფიგურა, პარალელოგრამი. პარალელოგრამის ფართობი ტოლია გვერდისა და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის. ამის გამოყვანა კიდე უფრო მარტივი არის. მე თუ გავავლებ AC დიაგონალს, მივიღებ ორ სამკუთხედს, ABC-ს და ADC-ს, რომელიც ცხადია ტოლია. თუ ტოლია, ესე იგი ფართობებიც ტოლი აქვს. ესე იგი ABC-ს ფართობს თუ გავამრავლებთ 2-ზე, მივიღებთ ABCD-ს ფართობს. მაგრამ სამკუთხედის ფართობი უკვე ვნახეთ, რომ უდრის გვერდის და სიმაღლის ნამრავლის ნახევარს. და თუ 2-ზე გავამრავლებთ, მივიღებთ პარალელოგრამის ფართობს, ანუ ის ნახევარი და 2-ზე გამრავლება ერთმანეთს გააბათილებს და ვღებულობთ C-ს, რომ პარალელოგრამის ფართობი უდრის გვერდის და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლი. ზუსტად ანალოგიურად მიიღება სამკუთხედის მეორე ფორმულიდან პარალელოგრამის ფართობის მეორე ფორმულა. პარალელოგრამის ფართობი უდრის 2 გვერდის და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლს. აქ ახლა ახალს ვერაფერს ვერ გეტყვით, შეგვიძლია გადავიდეთ მომდევნოზე. გასაგებია, რომ პარალელოგრამის შემდეგ პარალელოგრამის კერძო შემთხვევები უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ ფართობები შედარებით მარტივად ჩაიწერება. მას შეგვეუბნება მართკუთხედზე ფართობის ფორმულა. თუ გვაქვს მართკუთხედი, მაშინ ამ მართკუთხედის ფართობი ტოლია გვერდების ნამრავლის. აქ სიგანეს და სიგრძეს ცნებები არის და ეს ფორმულა ჯერ კიდევ მე-5 კლასში უკვე იციან ბავშვებმა. კარგით, შემდეგი ფიგურა ეს არის კვადრატი. კვადრატის ფართობი ტოლია გვერდი გამრავლებული თავის თავზე, ანუ გვერდის კვადრატი. ცხადია, ეს ფორმულა გამოდის მართკუთხედის ფორმულიდან საკმაოდ მარტივად. მაგრამ აი მეორე ფორმულა უკვე გამოდის მართკუთხა სამკუთხედის ფართობის დახმარებით, იმიტომ რომ თუ გავავლებთ დიაგონალებს, ვღებულობთ 4 ტოლ მართკუთხა თან ტოლფერდა სამკუთხედებს და ერთის ფართობით თუ ვიპოვნეთ, გავამრავლებთ 4-ზე და მივიღებთ მთლიან ფართობს. ცხადია, დიაგონალები კვადრატში ტოლია, ამიტომ ამ ყველაფრის შეჯერებით ვღებულობთ კვადრატის ფართობის გამოსათვლელ მეორე ფორმულას. კვადრატის ფართობი უდრის დიაგონალის კვადრატის ნახევარს. შემდეგი ფიგურა, რომელსაც ვიხილავთ, ეს არის რომბი.
გასაგებია, რომ რომბი არის პარალელოგრამის კერძო შემთხვევა, ანუ რაც იყო პარალელოგრამში, ის ფორმულები აქ ისევ და ისევ მუშაობს. ისევ და ისევ არის, რომ რომბის ფართობი უდრის გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე, აი მაგალითად BE გამრავლებული CD-ზე, მაგრამ რომბს აქვს კიდევ ერთი ფორმულა ფართობის გამოთვლის. ეს არის დიაგონალების დახმარებით. რომბის ფართობი უდრის დიაგონალების ნამრავლის ნახევრის. ანუ დიაგონალები უნდა გავამრავლოთ, გავხდით ორს და მივიღებთ რომბის ფართობს. ეს მეორე ფორმულა ისევე როგორც კვადრატში გამოდის მართკუთხა სამკუთხედების ფართობების საშუალებით. აქაც 4 ტოლი მართკუთხა სამკუთხა მიიღება, ტოლფერდა უკვე არა, ტოლფერდა კვადრატში არის, აქ ტოლფერდა სამკუთხედი არ არის, OCD, OBC, მაგრამ ერთმანეთის ტოლები არიან. ანუ 4-ზე თუ გადავამრავთ ერთის ფართობს, მივიღებთ რომბის ფართობის ფორმულას დიაგონალებით. ისევე რომბში ისევ მუშაობს ორი გვერდის და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ფორმულა. ანუ პარალელოგრამის ფორმულები აქ ისევ და ისევ მუშაობენ. კარგით, გავაგრძელეთ. შემდეგი რა თქმა უნდა მოდის ტრაპეცია. ტრაპეცია ესეთი ფიგურაა, რომ მას მხოლოდ ერთი ფორმულა აქვს, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. ტრაპეციის ფართობი ტოლია ფუძეების ჯამის ნახევარი გამრავლებული სიმაღლეზე. ჩვენ გვახსოვს, რომ ფუძეების ჯამის ნახევარი არის ტრაპეციის შუა ხაზი, ამიტომ ტრაპეციის ფართობი შეგვიძლია ასეც ჩამოვაყალიბოთ. ფართობი უდრის შუა ხაზი გამრავლებული სიმაღლეზე. იმის და მიხედვით ამოცანაში რომელი გვეცოდინება, იმ ფორმულას გამოვიყენებთ. და ბოლოს რაც მინდა გითხრათ, ეს არის თუ გვაქვს ნებისმიერი ოთხკუთხედი. ანუ რაღაცა ოთხკუთხედი გვაქვს მოცემული, რომელიც არც პარალელოგრამი, არც ტრაპეცია, ნებისმიერი ოთხკუთხედი. მაშინ მისი ფართობის გამოთვლა შეგვიძლია დიაგონალების დახმარებით. და ფორმულა მეუბნება, რომ ფართობი უდრის დიაგონალების ნამრავლი გამრავლებული მათ შორის მდებარე კუთხის სინუსზე და გაყოფილი 2-ზე. ანუ დიაგონალების და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლის ნახევარი. ეს ფორმულა მუშაობს ნებისმიერ ოთხკუთხედში. ანუ ეს ფორმულა მე შემიძლია გამოვიყენო ტრაპეციაშიც, მართკუთხედშიც, პარალელოგრამშიც. ეს რადგან არის ნებისმიერი, ყველგან შეგვიძლია გამოვიყენოთ. აი ეს არის მოკლედ ის თეორიული საკითხები, რომლებიც მინდოდა მეთქვა. როგორც ხედავთ, მარტო ფორმულები წარმოგიდგინეთ. ამის შემდეგ ამოკრეფილი მაქვს თქვენი წინა წლების ეროვნული გამოცდებიდან ის საკითხები, რომლებიც ეხება ფართობებს და როგორც ყოველთვის ამ ამოცანებს ზოგი არის მაღალქულიანი დავალებები, ზოგი არის ერთქულიანი დავალებები. ამ ამოცანებს შევეცდები, რომ ეხლა ყველა ამოხსნა. ისევე როგორც ყოველთვის, ეხლა გაგიზიარებთ მომდევნო ასე რომ ვთქვათ, ჩემს დაფას, სადაც ვიმუშავებთ ამ ამოცანების ამოხსნაზე და აი როგორც ხედავთ, გამოჩნდა უკვე თქვენთან დაფა და დიახ, გამოჩნდა თქვენთან დაფა და შეგვიძლია ვიმუშაოთ. მაშ ასე. ნახოთ პირველი ამოცანა. ცოტას გავადიდებ, რომ კარგად დავინახოთ. წავიკითხოთ, აი ასე. პირველი ამოცანა მდგომარეობს შემდეგში. უჯრებიან ფურცელზე გამოსახულია ოთხკუთხედი. რომლის წვეროები უჯრების წვეროებს ემთხვევა. რისი ტოლია ამ ოთხკუთხედის ფართობი, თუ თითოეული უჯრა წარმოადგენს კვადრატს, რომლის გვერდის სიგრძეა 1. ანუ ამოცანა გვეუბნება, რომ უნდა იპოვნოთ აი ამ გაფერადებული ფიგურის ფართობი, თუ ვიცით, რომ აი ამ პატარა უჯრის გვერდები არის ერთის ტოლი. ცხადი აქ ნებისმიერი ოთხკუთხედია,
მე რო გამოვიყენო ნებისმიერი ოთხკუთხედის ფორმულა, დიაგონალები უნდა გამოვთვალო, მათ შორის მდებარე კუთხე უნდა გამოვთვალო და ეს საკმაოდ რთული იქნება და ამას ნამდვილად ვერ გავაკეთებთ ამ გზით. მაგრამ ნახეთ რაც გავაკეთებ ახლა, მოდი ამ ფიგურას გავჭრი ორ სამკუთხედად. ერთი ზედა სამკუთხედი და მეორე ქვედა სამკუთხედი. თითოეულის ფართობს გამოვთვლით ცალ-ცალკე. ზედა სამკუთხედის ფართობისთვის მე მჭირდება გვერდი და მასზე დაშვებული სიმაღლე. აი მისი სიმაღლე. ხოლო მეორე სამკუთხედისთვის დაშვებული სიმაღლე იქნება აი ეს მონაკვეთი. დავწეროთ ახლა ასოები და ვნახოთ რა გამოგვივიდა. ესე იგი მე მაქვს AB გვერდი, რომელიც უდრის, აბა დავთვალოთ რას უდრის AB? 1 2 3 4 5 6 7 8. ანუ ის არის 8 სანტიმეტრი. რა არის CD? ანუ ზედა სამკუთხედის სიმაღლე. CD უდრის 1 უჯრა 2 3 4 5 5 სანტიმეტრს. მეორე სამკუთხედის სიმაღლეც ეს იყოს MK. MK იქნება 3. დავთვალოთ ახლა თითოეულის ფართობი, ესი ABC იქნება 1/2, გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე, ანუ AB გამრავლებული CD-ზე, ანუ 8 გამრავლებული 5-ზე, აქ 8-იანი და 2-იანი შეიკვეცება იქნება 4 და მივიღეთ 20. ახლა ქვედა სამკუთხედის ფართობი ABM. ეს იქნება 1/2, AB არის ისევ 8 და სიმაღლე გვაქვს 3. ანუ შეიკვეცება აქაც დაგვრჩება 4, არის 12. და საბოლოოდ ჩვენი ფიგურა ეს ოთხკუთხედი იქნება ცხადია მათი ჯამი 20 + 12, ანუ 32. ესე იგი ჩვენი ფიგურის ფართობი არის 32 სანტიმეტრი კვადრატი. აქ სხვა გზას ნამდვილად ვერ შემოგთავაზებთ, დიაგონალები გასაგებია რომ შეგვეძლო გაგვევლო, მაგალითად C-ი დიაგონალი რომ გავავლოთ, მივიღებდით 2 დიაგონალს, მაგრამ C-ის გამოთვლა თავის მხრივ კიდე პრობლემური იქნებოდა, მით უმეტეს მათ შორის კუთხის გამოთვლა კიდევ უფრო გართულდებოდა, ამიტომ ეს გზა უფრო გასაგებია რომ იმ გზითაც შეიძლებოდა, მაგრამ ეს გზა უფრო მარტივი არის. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგი ამოცანა. აბა ნახოთ რას გვეუბნება შემდეგი ამოცანა. აჰა, ეს ამოცანა იმდენად ფართობზე არ არის, რამდენის აი ამ სიმრავლეთა თეორიაში ფართობის ცნების გამოყენება შეგვიძლია და რაღაც შედეგების მიღება. ნახოთ რას გვეუბნება დავალება. სურათზე მოცემულია ვენის დიაგრამა, სადაც არის A, B, C სიმრავლეები, რომლებიც გამოხატული არიან კვადრატებით. რამდენი ელემენტისგან შედგება სურათზე გაფერადებული სიმრავლე, აი ეს გაფერადებული სიმრავლე რამდენი ელემენტისგან შედგებაო? თუ ვიცით რომ A ელემენტის A სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა არის 53, B სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა არის 30, A და B სიმრავლეების გაერთიანების არის 71 და C სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა არის 13. პირველ რიგში დავინახოთ რა უნდა მოვძებნოთ. გასაგებია რომ მე უნდა ვიპოვნო აი ეს თეთრი, აი მოდი ცოტა სხვანაირად გავაფერადებ. აი ეს თეთრი ფიგურა უნდა ვიპოვნო C და A სიმრავლეს გამოვაკლო ეს 2 სიმრავლე. C ვიცით, C-ს რაოდენობა არის 13, ანუ C გამზადებული გვაქვს, ასე რომ ვთქვათ,
გვაინტერესებს აი ეს დაშრიხული სიმრავლე. როგორც გვახსოვს, როგორც ხედავთ, დაშრიხული სიმრავლე არის A და B სიმრავლეების თანაკვეთა. ანუ A და B სიმრავლეების თანაკვეთა. Დავუგორდით თანაკვეთის მოსაძებნად, მე ასეთ რაღაცას ვამბობ. მე თუ A სიმრავლეს, მთლიან A სიმრავლეს, მიუმატებ B სიმრავლეს, ანუ ელემენტთა რაოდენობას თუ შევკრიბავ, ანუ რეალურად ფართობები რო ვიაზროვნოთ, ფართობი A-ი და ფართობი B-ი რო შევკრიბო, მე მივიღებ გაერთიანებულ AB-ს და აი ეს დაშრიხული იქნება ორჯერ ჩათვლილი, ერთხელ გაერთიანებაში და ერთხელ კიდე ზედმეტად. ანუ მე რო ვიპოვნო თანაკვეთის ელემენტთა რაოდენობა, აშკარა არის, რომ მე უნდა ავიღო A სიმრავლის ელემენტები, ანუ A სიმრავლის ელემენტები 53, უნდა მივუმატო B სიმრავლის ელემენტები, ანუ 30 და კიდევ ვიმოვლებ, ეს ორივე იქნება ჯამში გაერთიანება რაც არის და კიდევ ზედმეტი აი ეს დაშრიხული, ანუ თანაკვეთა. ანუ თანაკვეთის მოსაძებნად ჯამს უნდა აი ამ ჭხილებში ჩავსვამ, რომ გასაგები იყოს, აი ამ ჯამს უნდა გამოვაკლოთ გაერთიანების ელემენტთა რაოდენობა, ანუ 71. ნახოთ აბა რა იქნება ესა? აქ არის 83, ანუ 83-ს უნდა გამოვაკლოთ 71 და ეს არის 12. ანუ თურმე აი ამ გაფერადებულში არის 12 ელემენტი. C-ში ვიცით რომ არის 13 ელემენტი. ხო ასეა? 13 ელემენტი და 12 ელემენტი უნდა გამოვაკლოთ A სიმრავლეს, რომ მივიღოთ გაფერადებული. ანუ გაფერადებულში ელემენტთა რაოდენობა იქნება სპეციალურად წერ ამ ისრებს, რომ ტოლი არ არის, უბრალოდ ელემენტთა რაოდენობა იქნება A სიმრავლის 53 ელემენტთა რაოდენობას გამოკლებული აი ამ C-ი და გაფერადებულის ჯამი, ანუ 13-ის და 12-ის ჯამი. 13-ის და 12-ის ჯამი არის 25, 53-ს რო გამოვაკლოთ 25 იქნება 28. ანუ თურმე ჩემს გაფერადებულში ყოფილა 28 ელემენტი. აი ეს წესი, რომ თანაკვეთა უნდა ვიპოვნოთ გაერთიანებულს გამოკლებული, უბრალოდ ჯამს გამოკლებული გაერთიანება პირდაპირ სიმრავლეთა ფართობებიდან შეგვიძლია გავიაზრო და დავინახოთ. და ბევრჯერ გამოგადგებათ სიმრავლეთა თეორიაში. კარგი ბატონო, ვნახოთ შემდეგი, აქ სხვა გზას ვერ შემოგთავაზებთ. შემდეგი ამოცანა. აბა ვნახოთ, აი ესეთ სიმრავლეთა თეორიაზე არის. აქ ახლა რაოდენობები არ არის, წავიკითხოთ. სურათზე მოცემული ვენის დიაგრამაზე A, B და C სიმრავლეები კვადრატებით არის გამოსახული. ქვემოთ ჩამოთვლილი სიმრავლეებიდან რომელიც შეესაბამება სურათზე გამოქებულ სიმრავლეს. როგორც ყოველთვის, როდესაც ამოცანაში გვაქვს ქვემოთ ჩამოთვლილთაგან რომელი შეესაბამება გაფერადებულს, მე გითხარით და კიდევ ვიმეორებ, რომ წესი არ არსებობს. A-დან დავიწყო და D-მდე ჩავიდე და შევამოწმოთ თითოეული თუ D-დან დავიწყოთ და A-სკენ შევამოწმოთ ყველა. ანუ საიდან დაიწყებს შემოწმებას, ეს უკვე თქვენზე არის დამოკიდებული. მე მაგალითად ვიწყებ პირველიდან. ანუ აქაც ასე მოვიქცევი, განვიხილოთ A ვარიანტი. A ვარიანტი მეუბნება, რომ უნდა განვიხილო A და B-ს თანაკვეთა. ანუ მე თუ მიხატია აი ასეთი A, B, C, აი ასეთი, ვიხატავ იმ ნახატს, რომელიც ხატია და ნახოთ რა იქნება A. თუ მაგ A და B-ს თანაკვეთა, A სიმრავლე ეს არის და B სიმრავლე ეს არის, მათი თანაკვეთა ცხადია არის აი ეს სიმრავლე და აი ეს სიმრავლე კიდე უნდა გადავკვეთოთ C-სთან. ანუ აშკარა არის, რომ C-ს ნაწილი იქნება
აი ეს პატარა ნაწილი იქნება ამის პასუხი და არა ის დაშრიხული, რომელიც აქ მაქვს. ესე იგი ცხადია, რომ ეს ვარიანტი არ ვარგა. მეორე რას მეუნება? A-ს და B-ს გაერთიანება. ანუ მე ისე უნდა დავხატო A და B. მოდი დავხატოთ A და B. ესე იგი მე უნდა დავხატო A, დავხატო B და C დავხატო ისე რომ ორივესთან კონდეს რაღაც კავშირი. აი ასე. პირველი ფრთხილებში მოქმედება მეუნება A-ს და B-ს გაერთიანება. ანუ მე უნდა ავიღო A-ს და B-ს გაერთიანება. ანუ აი ეს ყველაფერი რაც კი არის A-ში და B-ში ერთად და ისევ თანაკვეთა გავაკეთო C-სთან. ანუ ისევ C-ს ნაწილი უნდა ავიღო და არა აი ეს იქნება C-სთან თანაკვეთა და არა ის გაფერადებული რომელიც ნახატზე მაქვს. ანუ აშკარად ესეც არ ვარგა. გეპასუხი რას მეუნება? A გაერთიანებული B-სთან და კიდე გაერთიანებული C-სთან. ანუ ყველაფერი ერთადო. და აქ აშკარაა რომ ყველაფერი ერთად არა გვაქვს. გამოვიდა პასუხი D. ამ შემთხვევაში არ გაგვიმართლა. წინა მაგალითებში, წინა ვებინარზე გაგვიმართლა და ავე პასუხი, ანუ პირველივე პასუხი იყო სწორი. ეხლა ვნახოთ აქ რა ხდება. მე მაქვს A და B-ს თანაკვეთა. A და B-ს თანაკვეთა, როგორც ხედავთ, არის აი ეს ნაწილი, აი აქ რაც არის გაფერადებული და ამასთან გაერთიანებული არის, ანუ დამატებული არის მთლიანი C. ანუ აშკარა არის გაფერადებული არის D სავარაუდო პასუხი. ანუ პასუხი აქ არის D. ეხლა თქვენ იტყვით, რა შუაშია სიმრავლეთა ფართობი. მთელი არსიც იმაში მდგომარეობს, რომ ვენის დიაგრამების აი რო იტყვიან გამოყენება ზუსტად ფიგურის ფართობთან ასოცირდება. ანუ თქვენ ფართობს განეხილავთ როგორც ამ ფიგურის შიგნით მოქცეული სიბრტყის ნაწილის რაღაც მახასიათებელ სიდიდეს. ანუ ფართობი რეალურად არის ამ კვადრატის შიგნით მოქცეული სიბრტყის ნაწილის მახასიათებელი სიდიდე. მაგალითად 7 სანტიმეტრი კვადრატი. ანუ ნიშნავს რომ 1 სანტიმეტრი კვადრატი თუ არის რაღაცა ფართობი, ასეთი ეტევა 7 ცალი. აი გავაგრძელოთ შემდეგი. აქ უკვე ისე ხატია რომ გადიდება აღარ გვინდა. ნახოთ რას გვეუბნება ამოცანა. მოცემული გვაქვს A, B, C, D კვადრატი და BCN, აი ეს BCN, აი ეს ტოლ გვერდა სამკუთხედი. ანუ B-ნი, C-ნი და BC არის ერთმანეთის ტოლი. რისი ტოლია DNC, აი ამ ფიგურის ფართობი მინდა. აი ამ ფიგურის ფართობი მინდა. თუ AB უდრის 4-ს. გამოვიდა რომ AB თუ 4-ია, რადგან კვადრატია, ცხადია DC-ც 4 იქნება და რადგან ტოლგვერდა სამკუთხედია BNC, გამოვიდა რომ CN-იც იქნება 4. ანუ გამოვიდა რომ CD და CN არის ორივე 4 და 4. ახლა ეს მის კითხვა ფართობი მჭირდება. როგორც გვახსოვს ფართობის ფორმულა გვერდი უნდა გავამრავლო მასზე დაშვებულ სიმაღლეზე. ცხადია ახლა DC რადგან ვიცით, უფრო მოსახერხებელია თუ n-დან დაუშვებ სიმაღლეს. ანუ მე თუ გავაგრძელებ ბლაკკუთხა სამკუთხედია და ცხადია n-დან სიმაღლე გავა სამკუთხედის გარეთ, ანუ აი აქ არის ჩემი სიმაღლე nk, ისმის კითხვა nk რაღაც უდრის. მე რო ვიპოვნო nk, მე დაუკვირდები ასეთ რამეს, რომ რადგან BNC არის ტოლგვერდა სამკუთხედი, მე თუ n-დან დაუშვებ სიმაღლეს აი ამ f-ს, მაშინ გამოგვივა რომ ჩემი CFNK არის მართკუთხედი.
CFNK არის მართკუთხედი და ამ მართკუთხედისთვის CF-ი და NK ტოლია. მაგრამ ტოლგვერდა სამკუთხედში თუ დაუშვებთ სიმაღლეს, ის იქნება მედიანას და ბისექტრისაც. ანუ F წერტილი ყოფილა BC-ს შუა წერტილი. და რადგან BC-ს შუა წერტილია, გამოვა რომ FC იქნება BC-ს ნახევარი, ანუ BC-ც იგივე არის კვადრატის და გამო 4-ის მეორედი, ანუ 2. აქაც თუ გინდა მივაწეროთ, რომ ეს არის BC. რა გამოგვივიდა? ამ ჩვენ გაფერადებულ სამკუთხედში ვიცით გვერდი DC, ვიცით სიმაღლე, ფორმულაც გვახსოვს და ვწერთ S-ი სამკუთხედი DNC უდრის 1/2, გვერდი DC ანუ 4, გამრავლებული სიმაღლეზე NK-ზე ანუ 2-ზე. გასაგებია რომ 2 და 2 შეიკვეცება, დამრჩება 4 სანტიმეტრი კვადრატი. აი ჩვენი 4. ეს არის ამ ამოცანის ამოხსნის ერთი გზა. მე ყოველთვის თუ არის ამის ვარიანტი, გეუბნებით მეორე გზასაც. დაუშვათ ვერ დავინახეთ ამ სიმაღლის დაშვება, ვერ მივხვდით რომ აქ მართკუთხედი მოიჭრებოდა და მივყევით სტანდარტულად ჩვენს ამოცანას. და რას ვამბობთ? რადგან კვადრატია, კუთხე DCB არის 90. მაგრამ რადგან ტოლგვერდა სამკუთხედია BCN-ი, მაშინ BCN კუთხე არის 60 გრადუსი, ტოლგვერდა სამკუთხედია. და ამ ორივეს შეკრებით მე მივიღებ კუთხე DCN-ს, რომელიც ხადია იქნება მათი ჯამი, ანუ 150 გრადუსი. რა გამოგვივიდა? გამოგვივიდა ის, რომ გაფერადებულ სამკუთხედში ვიცით ერთი გვერდი, ვიცით მეორე გვერდი, ვიცით მათ შორის კუთხე. ესე იგი მე შემიძლია დავწერო სამკუთხედის ფართობი გვერდებით და კუთხით. ანუ სამკუთხედი DNC-ს ფართობი უდრის 1/2, გვერდი DC ანუ 4, გამრავლებული გვერდი CN-ზე ანუ 4-ზე და გამრავლებული სინუს მათ შორის მდებარე კუთხეზე, ანუ სინუს 150 გრადუსი. გასაგებია რომ უკვე სინუსები რადგან ვისწავლეთ, მისი თვისებებით და ტრიგონომეტრიის ელემენტარული გარდაქმნებით ვიცით, ანუ აქ გამოვიყენებ დაყვანის ფორმულას სინუს 150, რომ გადავწეროთ სინუს 180 მინუს 30-ად და დაყვანის ფორმულით მივიღებთ სინუს 30 გრადუსს, რომელიც არის 1/2. ანუ მე შემიძლია დავწერო, რომ ეს არის 1/2 გამრავლებული 4-ზე, გამრავლებული 4-ზე და გამრავლებული 1/2-ზე. იმიტომ რომ სინუს 150 არის 1/2. გასაგებია რომ აქ შეიკვეცება და რჩება 2, ეს 2 შეიკვეცება 1/2 და მივიღებთ 4-ს. ეს არის ამ ამოცანის მეორე გზა ამოხსნის. გასაგებია რომელსაც მიხვდებით, რომელსაც დაინახავთ, ის უნდა დაწეროთ. შეკითხვა. რა თქმა უნდა, არა გვაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ მარტივი ამოცანა იყო. ეხლა გადავედით შემდეგზე. აბა ვნახოთ რა არის. აჰა, მოვიდა ტრაპეცია. ამოცანა გვეუბნება ასეთ რამეს. ABCD ტრაპეციის AD ფუძის სიგრძე, ორჯერ მეტია BC ფუძის სიგრძეზე. ანუ BC არის AD-ს ნახევარი, ანუ AD უდრის ორჯერ BC-ს. რისი ტოლია ამ ტრაპეციის ფართობი თუ ABD, ანუ S-ი ABD უდრის 24-ს. მოდი ნახოთ რა არის ფართობი ABD. ABD-ს ფართობი არის გვერდი და მასზე დაშვებული სიმაღლე. ანუ მე თუ აქ გავავლებ სიმაღლეს B წვეროდან, აი ამ სიმაღლეს, რომელიც რა თქმა უნდა იქნება ტრაპეციის სიმაღლეც, აი ამ სიმაღლეს თუ გავავლებ, მე მივიღებ რომ ფართობი ABD-ს უდრის
ანუ ეს 24 უდრის BK 1/2 AD გამრავლებული BK-ზე. ახლა ისმის კითხვა BCD-ს ფართობი, იმიტომ რომ ABD ვიცი, მე BCD მაინტერესებს, იმიტომ რომ მთლიანი ტრაპეციის ფართობს ვთხოვენ. BCD-ს ფართობი როგორ გამოვთვალო? რადგან ვიცით რაღაც ინფორმაცია BC-ზე, ცხადია მასზე უნდა დავუშვათ სიმაღლე. აქაც ბლაკკუთხა სამკუთხედია, ამიტომ სიმაღლე გავა BCD სამკუთხედის გარეთ, ანუ მივიღებთ აი ასეთ სიმაღლეს. ანუ MD და BK იქნება ერთმანეთის ტოლი. MD და BK, იმიტომ რომ ორივე მართობია და BC და AD პარალელური წრფეებია. ანუ ჩემი ესი BCD იქნება 1/2 გამრავლებული BC-ზე და გამრავლებული MD-ზე. მაგრამ ვიცით რომ BC აი აქ AD-სთან არის დაკავშირებული აი ამ ფორმით. აი ამნაირად. ანუ მე თუ შევცვლი AD-ს აქ და დავწერ 1/2 გამრავლებული 2 BC-ზე და გამრავლებული BK-ზე, მე მივიღებ რომ 2 და 2 რო შეიკვეცება, BC გამრავლებული BK-ზე არის 24. BC გამრავლებული BK-ზე არის 24. მაშინ ვნახოთ რა არის ეს. BC გამრავლებული MD-ზე, მაგრამ MD ვიცით რომ არის იგივე BK. ანუ მე შემიძლია აქ შევცვალო MD BK-თი, მივიღებთ BC გამრავლებული BK-ზე, მაგრამ BC და BK-ს ნამრავლი ვიცით რომ არის 24 და გამოგვივა რომ ფართობი არის 1/2 გამრავლებული 24-ზე, ანუ 12. გამოგვივიდა რომ ზედა BCD-ს ფართობი არის 12. მაშინ უკვე ესი ABCD იქნება 24-ის და 12-ის ჯამი. ანუ 36. სადა გვაქვს 36? აი B პასუხში. აქ გამოგვადგა ის რომ AD იყო ორჯერ მეტი BC-ზე. აქ ასეთი პატარა თვისებაც შეგიძლია დაიმახსოვროთ. თუ ორ სამკუთხედს რომელიმე გვერდზე დაშვებული სიმაღლე, ანუ ორი სხვადასხვა სამკუთხედია და რომელიმე გვერდზე დაშვებული სიმაღლეები ტოლი აქვთ. თუ ერთი გვერდი, აი ის რომელზეც არის დაშვებული, ერთი გვერდი რამდენჯერმე მეტია მეორეზე, მაშინ ფართობიც იმდენჯერმე მეტი იქნება მეორე სამკუთხედის ფართობზე. ეს უბრალოდ აი აქ გამოგიყვანეთ კიდევაც, გაჩვენეთ კიდევაც, რომ ეს ასეა. კარგით, აქ მეტი არაფრის თქმა შემილია, გადავედით შემდეგ ამოცანაზე. აი, მოვიდა პარალელოგრამი. პარალელოგრამის სიმაღლეები არის 3 და 6, ხოლო ფართობი არის 24. ანუ სიმაღლეები უნდა გავავლოთ პარალელოგრამში და როგორმე დაუკავშიროთ ფართობს. ფართობის ფორმულა გვახსოვს, ამიტომ აშკარა არის, რომ მე უნდა ვიხემძღვანელო იმ ფორმულით, რომელიც არის პარალელოგრამის ფართობის გამოსათვლელი ფორმულა და ვნახოთ რა გამოგვივა. ესე იგი, დაშვებული მაქვს ერთი სიმაღლე, დაშვებული მაქვს მეორე სიმაღლე და მათი სიგრძეები ვიცით, რომ არის აი ეს. მათი სიგრძეები არის 3 და 6. ანუ ვიცით, რომ A, B, C, D ტრაპეცია, ისა პარალელოგრამში BK არის 3, აი აქ მივაწეროთ BK 3, BM არის 6 და ვიცით ფართობი. ეს ABCD უდრის 24-ს.
გავიხსენოთ ფართობი. ფართობი არის გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე და გამოვიყენოთ ეს ფორმულა. ანუ რას გვეუბნება? ეს ფორმულა რომ AD გამრავლებული სიმაღლე BK-ზე, ანუ 3-ზე უდრის 24-ს. ანუ AD გამოვიდა 8. მაგრამ იგივე ფართობი მე შემიძლია დავთვალო უკვე BM-ით და DC-ით. ანუ DC გამრავლებული BM-ზე, ანუ 6-ზე უდრის 24-ს. გამოვიდა რომ DC უდრის 4-ს. როგორც ხედავთ, ორივე გვერდი გვიპოვნია და პერიმეტრი, როგორც გვახსოვს, არის 2-ჯერ 2 განსხვავებული გვერდის ჯამი, 8-სა და 4-ის ჯამი. აქ არის 12, 12 ჯერ 2, 24. ანუ პერიმეტრი გამოვიდა 24 სანტიმეტრი. აქ ახლა ახალს და საინტერესოს ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს სტანდარტული ასეთი მარტივი ამოცანა არის. ამიტომ გადავიდეთ ახალ ამოცანაზე. აბა ვნახოთ რას გვეუბნება ეს ამოცანა. კარგი. კვადრატი ABCD დაყოფილია 4 ისეთ მართკუთხედად, რომელთაგან 2 კვადრატია. ანუ როგორც ხედავთ 9 და 25 ფართობის მქონე ფიგურები არის კვადრატები. რისი ტოლია ABCD კვადრატის ფართობი. გასაგებია რომ აი ამ დავაწეროთ M O K N F. M O K A აი ამ კვადრატის ფართობი არის 25. კვადრატის ფართობი გვახსოვს რომ ეს არის გვერდი აყვანილი კვადრატში, ესე იგი ვწერთ რომ AK კვადრატში არის 25, ანუ AK არის 5. ანუ AK მონაკვეთი ვიპოვნეთ რომ ყოფილა 5. აი ეს მონაკვეთი ყოფილა 5. მაგრამ ONC F-იც კვადრატია. ანუ აქაც შემიძლია ვთქვა რომ OF, ანუ გვერდის კვადრატი არის 9. ანუ OF არის 3. გასაგებია რომ OF და KD ტოლია, ანუ ცხადია რომ KD-ც არის 3 და ნახეთ რა გამოგვივიდა. AK 5-ია, KD 3-ია, ანუ AD გამოვა 8. უკვე მთლიანი S ABCD იქნება გვერდის კვადრატი, ანუ 8-ის კვადრატი, ანუ 64. აქაც საკმაოდ მარტივი ამოცანა გამოდგა. აქ უფრო მარტივ გზას ნამდვილად ვერ გეტყვით. კარგი, გავაგრძელეთ. კარგით. ტოლგვერდა სამკუთხედის ფორმის ABC ფუცლიდან, ანუ ABC არის ტოლგვერდა სამკუთხედი, ამოჭრეს ADC სამკუთხედი. გამოთვალეთ მიღებული ABCD ოთხკუთხედის პერიმეტრი, აი ამ ოთხკუთხედის გაფერადებულის პერიმეტრი მინდა, თუ პერიმეტრი ABCD უდრის 21-ს, ABCD არა, ABC უდრის 21-ს და პერიმეტრი ADC უდრის 17-ს. რადგან ტოლგვერდა არის დიდი სამკუთხედი, აშკარა არის რომ პერიმეტრიდან უნდა ვიპოვნოთ ერთი გვერდი. ცხადია გვაინტერესებს AC, ამიტომ AC იქნება 3 გვერდია, ყველა ტოლია იქნება 21-ის მესამედი, ანუ 7.
მივიღეთ რომ AC არის 7. არა მე ვიცი ADC-ს პერიმეტრი. ADC-ს პერიმეტრი არის 17. გვახსოვს რომ პერიმეტრი არის გვერდების ჯამი, ამიტომ AD-ს DC-ს და AC-ს ჯამი იქნება 17. მაგრამ AC 7-ია. და აქედან მივიღებთ რომ AD-ს პლუს DC არის 10. გამოგვივიდა რომ აი ეს ორი მონაკვეთი ჯამში მაძლევს 10-ს. მაგრამ მე მინდა გაფერადებულის პერიმეტრი. გვერდები დიდ სამკუთხედში ვიცით რომ უდრის 7-ს, იმიტომ რომ ტოლგვერდა არის. ესე იგი უკვე შეგვიძლია ვიპოვნოთ პერიმეტრი. პერიმეტრი A, B, C, D უდრის. AB 7, BC 7 და AD-ს და DC-ს ჯამი არის, როგორც ხედავთ, 10. 14 და 10 24. ანუ ჩვენი პერიმეტრი ყოფილა 24 სანტიმეტრი. აქაც ვერაფერს ახალს და საინტერესოს ვერ გეტყვით. კარგი ბატონო, გავაგრძელეთ. აქაც გვაქვს ტრაპეცია. აბა ნახოთ რა გვეუბნება ტრაპეცია. ტოლფერდა ტრაპეციის პერიმეტრი არის 36. ანუ პერიმეტრი ABCD არის 26. იპოვეთ ტრაპეციის ფართობი თუ მცირე ფუძე არის 5, ანუ BC არის 5 და BD დიაგონალი არის ABC კუთხის ბისექტრისა. ახლა გავიხსენოთ რომ თუ კუთხის ბისექტრისა არის ტრაპეციის დიაგონალი, მაშინ შიგაჯვარედინი კუთხეების გამო კუთხე ADB, აი ეს კუთხე ADB ტოლი იქნება DBC-სი, მაგრამ ბისექტრისის გამო გამოდის რომ ABD სამკუთხედში ორი კუთხე ტოლია. და რადგან ორი კუთხე ტოლია, ესე იგი ყოფილა ტოლფერდა. და რადგან ტოლფერდა, გამოვიდა რომ ფერდები და დიდი ფუძე არის ერთმანეთის ტოლი. ანუ გამოვიდა რომ AB CD და AD არის ერთმანეთის ტოლი. უნდა ვიპოვნოთ ეს ABCD. პირველ რიგში რა თქმა უნდა პერიმეტრი ტყუილად არ მოგცეს, რადგან პერიმეტრი არის 26, BC არის 5 და დანარჩენი 3 არის ტოლი. მე ვამბობ რომ 3 ჯერ AD-ს მიმატებული 5 უნდა იყოს 26. აქედან 3 AD იქნება 21 და AD გამოდის 7. ანუ გამოვიდა რომ AD არის 7. გარდა ამისა გამოვიდა რომ AB-ც არის 7 და CD-ც არის 7. ტრაპეციაში ყველა გვერდი ვიცით. და ვიცით რომ ტოლფერდაა. ტრაპეციის ფართობიდან გვახსოვს რომ გვინდა ფუძეების ჯამის ნახევარი და სიმაღლე. ანუ მე იძულებული ვარ გავავლო სიმაღლე, რომ გამოვთვალო მერე ეს სიმაღლე. B-დან დავუშვათ სიმაღლე და დავარქვათ მას რაღაცა M. BM. ანუ ჩემი ამ როიტვან შუა ეტაპის მიზანი არის BM-ის გამოთვლა. ისევ გავიხსენოთ ტოლფერდა ტრაპეციის თვისება. თუ გვაქვს ტოლფერდა ტრაპეცია, ეს ოთხკუთხედები რო გავიარეთ, მაშინ ვთქვით, თუ გვაქვს ტოლფერდა ტრაპეცია და დავუშვით სიმაღლე, მაშინ მოჭრილი პატარა ნაწილი AM არის ფუძეების სხვაობის ნახევარი. ანუ ეს არის AD-ს minus BC და გაყოფილი 2-ზე. მაგ უკვე ყველაფერი ვიცით. AD არის 5, ვიწერია, AD არის 7, ბოდიში, AD არის 7, BC არის 5,
ანუ აქ გვაქვს 7 მინუს 5 გაყოფილი 2-ზე, ანუ 1. გამომივიდა რომ AM არის 1. გასაგებია რომ უკვე პითაგორას თეორემა უნდა გამოვიყენოთ და ვიპოვნოთ BM. BM უდრის ეს არის ჰიპოტენუზის კვადრატი AB-ს კვადრატი, რომელიც ასევე ვიცით რომ არის 7, ანუ ეს არის 7-ის კვადრატს მინუს 1-ის კვადრატი. ანუ ეს არის 49 ფესვი 48, რომელიც დაიშლება 16 ჯერ 3, ანუ 4 ჯერ ფესვი 3. ნუ როგორც ხედავთ, სიმაღლეც ვიპოვნეთ. და თუ სიმაღლე ვიცით, მაშინ ეს ABCD იქნება ფუძეების ჯამის ნახევარი, ანუ AD არის 7, BC არის 5 ნახევარი გამრავლებული სიმაღლეზე, ანუ 4 ფესვი 3. და გამოგვივა რომ ფართობი უდრის, ეს არის 12-ის ნახევარი 6, 6 ჯერ 4 24. 24 ფესვი 3, რა თქმა უნდა სანტიმეტრი კვადრატი. სად არის 24? აი, აგერ არის ჩვენი 24 ფესვი 3. აქაც ნამდვილად ვერ გეტყვით სხვა გზას, იმიტომ რომ ტრაპეციის ფართობის გამოსათვლელი ერთი ფორმულა არსებობს, სტანდარტული, მართალია დიაგონალებით არსებობს მეორე ფორმულა, მაგრამ აქ დიაგონალების გავლებით კიდევ უფრო გავიფუჭებდით საქმეს, იმიტომ რომ კუთხე არ გვეცოდინებოდა ამ დიაგონალებს შორის. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგი. აი, მოვიდა რაღაც ქულიანი ამოცანა. ნახოთ, რას გვეუბნება ეს ამოცანა. აი, ასეთია ჩვენი ამოცანა, მოდი ვნახოთ რა ხდება. 2 სანტიმეტრის, 3 სანტიმეტრის და 5 სანტიმეტრის გვერდების მქონე 3 კვადრატი, ანუ ეს ყოფილა 3 ცალი კვადრატი. ერთმანეთზე არის მიდგმული, აგერ ხედავთ რომ არის მიდგმული. პატარა კვადრატის წვერო მონაკვეთით შეერთებულია დიდი კვადრატის წვეროსთან. ისე როგორც ეს ნახაზია ნაჩვენები. იპოვნეთ გამუქებული ფიგურის ფართობი. ცხადია რომ ეს ფიგურა არის ტრაპეცია, იმიტომ რომ აი ეს ორი მონაკვეთი არის ერთმანეთის ტოლი. პირველ რიგში დავაფიქსიროთ ეს ტრაპეცია და აქ შევეცდები რომ აქვე მივაწერო ეს ასოები რომ ნახატი გამოვიყენო. ესე იგი ჩვენ გვაქვს ფიგურა A, B, აი ეს წეტილი იყოს B, C, D, აქ იყოს E, F და M. აშკარა არის რომ რადგან კვადრატი არის დიდი ფიგურა, FM არის 5. ანუ მე უნდა დავიწყო ახლა მოცემულობის ჩაწერა, როგორც გახსოვთ, მე გეუბნებოდით რომ თუ არის ქულიანი ამოცანა, ანუ ამოცანა რომელიც თქვენ უნდა ამოხსნათ, დაწეროთ და პასუხი მიუწეროთ. ყველაფერი უნდა დაიწეროს, მოცემულობაც, ამოხსნაც და პასუხიც. ანუ მოცემულია. ის რაც წერია, შეგიძლიათ აქ დაწეროთ, შეგიძლიათ არ დაწეროთ, მაგრამ ახალ რაღაცას რასაც ნახულობთ, აუცილებლად უნდა დაიწეროს. ანუ რეალურად მე ის 2, 3, 5 მჭირდება, ამიტომ წერ. EA არის 2, AD არის 3, DM არის 5 და უდრის FM-ს. და აქ მეტი არაფერი არ ვიცით, უნდა ვიპოვნოთ S-ი ABCD. როგორც ამოცანაშიც გითხეს, რომ ტრაპეციაო და ჩვენც ხედავთ, რომ ტრაპეცია, უნდა ვიპოვოთ ტრაპეციის ფართობი. ამუტრიალებულად არის ეს ფართობი. ფუძეები არის CD და AB. ანუ AB
და CD არის ფუძეები, რომელიც რა თქმა უნდა ვიპოვნოთ, რომ ფუძეების ჯამის ნახევარი გვაქვს ფართობში და მჭირდება. სიმაღლე, ტრაპეციაში სიმაღლე როგორც ხედავთ არის AD. ანუ AD სიმაღლე უკვე გვწოდნია ის არის 3. ესე იგი ფართობის მოსაძებნად მე მჭირდება AB მონაკვეთი და CD მონაკვეთი. ეხლა ვნახოთ AB როგორ ვიპოვნოთ. ის რომ აქ მიღებულია მართკუთხა სამკუთხედი EFM და პატარა მართკუთხა სამკუთხედი EBA და EDC, რა თქმა უნდა გამოვიყენოთ. ცხადია ამ სამკუთხედებს საერთო კუთხე აქვთ, ესე იგი ისინი არიან სიმეტრიული მსგავსები, შემიძლია დავწეროთ მსგავსობა. სამკუთხედი EBA მსგავსია სამკუთხედი EFM. შემიძლია დავწეროთ შეფარდებები EB შეფარდებული EF-თან, აქ არ ვჩერდები, იმიტომ რომ ეს ადრე გვაქვს გაკეთებული და ამიტომ აქ აღარ ვჩერდები. BA შეფარდებული FM-თან და უდრის EA შეფარდებული EM-თან. ჩავსვათ. EB, EF-ი არ ვიცით საერთოდ, ამიტომ ჩასმით შეგვიძლია დავწეროთ და ვერაფერს ვერ ჩავსვამთ, ამიტომ მეორე ნაწილი გამოვიყენოთ. ანუ მეორე ტოლობა აი აქ რაც არის. AB არ ვიცით, ზუსტად AB-ს ვეძებთ. BA შეფარდებული FM ვიცით რო არის 5. უდრის EA არის 2 და EM აი აქ EM გვიწერია, აშკარა არის 10. რა გამოგვივიდა? აქ გამრავლდება იქნება 10 გაყოფილი 10-ი და გამოგვივიდა რომ BA არის 1. ანუ BA გვიპოვნია, აი აქ არის 1. აი ასე. რადგან BA 1-ია, მე აქ შემიძლია EFM-ის და ECD-ს მსგავსობა დავწერო და ასევე შემიძლია ECD-ს და EBA-ს მსგავსობა დავწერო. ორივე ერთ და იგივეა, ამიტომ აქ რომელიც თქვენ გაგიხარდებათ, ორივე შეგიძლიათ გამოიყენოთ. ანუ რეალურად რა ვწეთ? რეალურად, რადგან დიდიდან დავიწყეთ, ახაც დიდზე ვიმუშაოთ, არ არის პრობლემა, დავიწყოთ დიდი სამკუთხედიდან. ანუ EF უბრალოდ ასე დავიწყოთ ECD, როგორც აქ წინა მაგალითში. სამკუთხედი ECD მსგავსია სამკუთხედი EFM-ის. ანუ შეფარდებები ტოლია. EC შეფარდებული EF-თან, უდრის CD შეფარდებული FM-თან და უდრის ED შეფარდებული EM-თან. ეხლა ნახოთ რა გვჭირდება. EC და EF-ი არც ერთი არ ვიცი ეს მონაკვეთი და აქაც როგორც წინა მაგალითში ეს აღარ გვჭირდება. CD-ს ვეძებთ, ამიტომ აქ დავწეროთ CD შეფარდებული FM-თან 5-თან უდრის ED ჩანს რო არის 5 შეფარდებული რასთან? EM-თან. EM-ი არის 10. რა გამოგვივიდა? გამოგვივიდა რომ CD არის 25/10, ანუ 2.5. ანუ CD გამოგვივიდა რო არის 2.5. ანუ ჩვენ გვიპოვნია ტრაპეციის მეორე ფუძეც და უკვე შეგვიძლია ვიპოვნოთ ფართობი. ეს ABCD უდრის AB
პლუს CD გაყოფილი 2-ზე და გამრავლებული სიმაღლე AD-ზე. ანუ ეს უდრის AB არის 1, მიმატებული 2.5 CD, შეფარდებული 2-თან და გამრავლებული AD-ზე 3-ზე. აქ არის 3.5, 3.5 გამრავლებული 3-ზე იქნება 10.5. ანუ ეს არის 10.5 შეფარდებული 2-თან. აქ შეგვიძლია ცოტა წილადის სახით დავწეროთ და მძიმე გადავიტანოთ მარჯვნივ და მექნება 105 მეოცედი, 5-ზე რო შევკვეცავთ, მექნება 21 მეოთხედი. ანუ გამოგვივიდა, რომ ეს არის 21 მეოთხედი. პასუხი ეს ABCD არის 21 მეოთხედი. რა თქმა უნდა, სანტიმეტრ კვადრატი. ეხლა თქვენ რომ მითხრათ სხვა გზა რომელი არის? საქმე ის არის, რომ მე მსგავსობაში გითხარით, რომ შეგიძლიათ აი აქ მეორე ეტაპზე შეგიძლიათ ECD და EBA ამ ორი სამკუთხედის მსგავსება დაწეროთ. რა თქმა უნდა, CD-ს მაინც გამოთვლით ისე როგორც ჩვენ გამოვთვალეთ. სხვა გზა ცოტა პრობლემური იქნებოდა. აქ თითქოს ჩანს, რომ ვიპოვნოთ EFM-ის ფართობი, ვიპოვნოთ აი ამ თეთრი და თეთრის ფართობი და გამოვაკლოთ. მაგრამ თვითონ ამ თეთრის ფართობის გამოთვლაში გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ CD არ ვიცით. ანუ გინდათ, არ გინდათ CD მაინც უნდა მოძებნოთ. კარგით. მე მგონი აქ გასაგებია ესეც და გადავედით შემდეგზე. შემდეგი ამოცანა იყო აი ეს. იყოფა. მაშას რა გვაქვს ამოცანაში? სურათზე დაყრდნობით, გამოთვალეთ A, B, C, D, E ფიგურის ფართობი. აი მოვიდა რაღაცა ფიგურა, რომელსაც ვერ ვცნობთ, არ ვიცით, მაგრამ გვეკითხებიან ფორმულა, ისა ფართობი იპოვნეთო. როდესაც ასეთი რაღაცას განზოგადებული ფიგურა გაქვთ, ყოველთვის შეეცადეთ, რომ დაჭრათ ნაცნობ ფიგურებად. ანუ დაჭრათ ისეთ ფიგურებად, რომლებიც თქვენ იცით და მარტივად შეგიძლიათ გამოთვალოთ მათი ფართობები, ან პერიმეტრები, ან სხვა რამე. ეხლა აქ ბევრი ვარიანტი არსებობს. მაგალითად, არსებობს ასეთი ვარიანტი, რომ მე გავაგრძელო CD, მივიღო ქვემოთ ტრაპეცია და ზემოთ მართვა სამკუთხედი. არის ეს ვარიანტიც. გავავლო AC, მივიღო ABC რაღაცა ფლავკუთხა სამკუთხედი და ტრაპეცია ACDE და გამოთვალო მისი ორივეს ფართობი. ცოტა ABC იქნება ცოტა პრობლემური. მაგრამ რომელი გავაკეთო? აქ კიდე შეიძლება CD გავავლოთ ასე, შეიძლება სამნაწილად დავჭრათ, ანუ რა გავაკეთო? ეს უნდა მიკარნახოს, ასე ვთქვათ, მომცეს მიმართულება პირობებმა. რას ვხედავთ? BC უდრის CD-ს, ანუ BC და CD არის 2-2. ანუ ეს არის 2 და მეორე CD-ც არის 2. ანუ აქ არის 2 და აქაც არის 2. კიდე რა ვიცით? DE არის 3. AE, აი ეს მთლიანი AE არის 10. აშკარა არის, რომ ეს 2 და ეს 3 თუ ვიცით, მართი კუთხე, ასე რომ ვთქვათ, თვითონ გვეუბნება ამოცანა, რომ შეუნდათ BC გააგრძელო ქვემოთ და აქ მიიღო მართკუთხედი. ანუ უნდა გავაგრძელოთ BC აი ასე და მივიღოთ მართკუთხედი CDEM. ანუ მე მაქვს მართკუთხედი, რომელშიც ორივე გვერდი ვიცი, 2 და 3. ანუ უკვე ვამბობ, რომ ეს CDEM არის
ორჯერ 3, ანუ 6. მართკუთხედის ფართობი ვიპოვნეთ, მაგრამ მერე მინდა მართკუთხა სამკუთხედის ფართობი. როგორც ხედავთ, BM-ი აშკარად ჩანს, რომ არის 5. ანუ BM-ი 5-ია. BM-ი არის 5. მაგრამ რა იქნება AM-ი? ამოცანაში AE ვიცით, აი ეს მთლიანი მონაკვეთი ვიცით, რომ არის 10 და ME არის 2. ეს თუ 10-ია და აქ 2-ია, ანუ AM-ი გამოვა 10 - 2, ანუ 8. გამოვიდა, რომ ჩემ მართკუთხა AMB სამკუთხედში კათეტები ვიცი. ანუ SAMB იქნება AM-ი 8 გამრავლებული მეორე კათეტზე, ანუ 5-ზე და გაყოფილი 2-ზე. მოცხადი აქ 2 და 8 შეიკვეცება, იქნება 4 × 5 = 20. გამოგვივიდა, რომ აი ამ სამკუთხედის ფართობი არის 20. ანუ ჩვენი S-ი ფიგურა იქნება 6 + 20, ანუ 26. ну სად არის 26? აი აქ არის 26. ამაზე უფრო მარტივი გზა არ არსებობს, კიდე გეუბნებით, რადგან თითქოს ჩანს, რომ აი შევხედოთ, თითქოს ჩანს, რომ AE ვიცით, CD ვიცით, DE ვიცით, იქნებ ჯობდეს AC-ს გავლება და ტრაპეცია პირდაპირ მეცოდინებოდა ყველაფერი. კი ბატონო, ტრაპეციაში ყველაფერი გეცოდინებოდა, ფუძეებიც, სიმაღლეს და პირდაპირ ფართობს იპოვნიდი, მაგრამ აი ABC-ს ფართობი იქნებოდა. არც მაგე არ იქნებოდა რთული, მისი გამოთვლაც შეიძლება, იმიტომ რომ აგერ სიმაღლე AM-ი გვაქვს, მაგრამ ცოტა რთული დასანახი იქნებოდა ვიდრე აქ. ეს გზაც შესაძლებელი არის. უბრალოდ აქ ახლა ამაზე დროს აღარ დავხარჯავ. გავაგრძელეთ. ABCD ტრაპეციაში AC დიაგონალი 12-ის ტოლია და წარმოადგენს A კუთხის ბისექტრისას, რით ტოლია ABC სამკუთხედის ფართობი, თუ BC მცირე ფუძე არის 10-ის ტოლი. ანუ მე უნდა დავხატო ახლა ტრაპეცია, თან მიაქცეთ ყურადღებას ნებისმიერი ტრაპეცია, არ არის ტოლფერდა. ანუ აი აქ მაქვს ერთი გვერდი, აი ეს მაქვს მეორე გვერდი, აი ასე მაქვს შეკრული ტრაპეცია და მეუბნებია, რომ BC მცირე ფუძე არისო 10-იო. ანუ მე უკვე ხედავ, რომ ასვები არის ასეთნაირად A, B, C და D. BC არის 10. და AC დიაგონალი არის 12 და წარმოადგენს A კუთხის ბისექტრისას. ანუ მე აქ უნდა გავავლო AC დიაგონალი. აი ასე, რომელიც წარმოადგენს კუთხის ბისექტრისას. აშკარად არა სწორად დაგვიხატავს, იმიტომ რომ გამოგვივიდა არა ზუსტი ნახატი, იმიტომ რომ ეს ბისექტრისა არ არის. AC დიაგონალი არის 12 და წარმოადგენს A კუთხის ბისექტრისას. წინა მაგალითში იყო, რომ თუ არის ბისექტრისა შიგაჯვარედინი კუთხეების გამო, აი ეს ორი კუთხეც BAC და BCAC ტოლია, გამოდის ტოლფერდა სამკუთხედი, ანუ AB და BC გამოდის ერთმანეთის ტოლი. ანუ AB უდრის BC-ს და უდრის 10-ს. 10-ზე რო 12-ია, ვიცით. იპოვნეთ ABC სამკუთხედის ფართობი. გასაგებია, რომ ახლა ტოლფერდა სამკუთხედი უნდა დავხატო, ანუ ცალკე ამოვხატო ტოლფერდა სამკუთხედი, იმიტომ რომ აქ ნახატი არ იყო თლად ზუსტი. ანუ ეს არის 12 და აქ არის 10 დაახლოებით აი ასეთი სამკუთხედი მაქვს. და ვიცი სამივე გვერდი. ვიცი რომ ეს არის 10, ანუ ეს არის ABC. აქ არის 10, აქ არის 10 და ეს არის 12.
სიმაღლე უნდა დავუშვათ 12-ზე, იმიტომ რომ ტოლფერდა სამკუთხედია და შუაზე გაჭრის. ანუ აქ იქნება K და ეს იქნება 12, რადგან არის 6. გასაგებია რომ სიმაღლე BK უნდა ვიპოვნოთ. BK პითაგორას თეორემით უნდა ვიპოვნოთ. აქ ასე სწრაფად იმიტომ ვამბობ, რომ საკმაოდ არტივი გამოჩნდა უკვე გზა გამოჩნდა, რაც უნდა გავაკეთოთ. ეს არის 100 minus 36, ანუ 10-ის კვადრატს გამოკლებული 6-ის კვადრატი, აქ არის საბოლოოდ 8. ანუ BK გამოვიდა 8. უკვე შეგვიძლია ვიპოვნოთ S-ი ABC. S-ი ABC უდრის გვერდი AC, ანუ 12, გამრავლებული სიმაღლეზე 8-ზე და შეფარდებული 2-თან. ანუ გამოვიდა აქ არის 6 და 6 ჯერ 8 არის 48. ანუ ჩვენი ფართობი ყოფილა 48, აი ჩვენი ფართობი. ნახაზმა მიგვანიშნა რაღაცას, მაგრამ ნახაზი მაინც არასწორია. რეალურად აქ BC უნდა იყოს ცოტა დიდი და AB ფერდი უნდა იყოს BC-ს ტოლი. ანუ ისე უნდა დავხატოთ, რომ AB იყოს BC-ს ტოლი. დანარჩენი არც გამომიყენებია ეს ნახატი, გადმოვხატე უცბად აქეთ ABC ტოლფერდა სამკუთხედი. კარგით, გავაგრძელეთ. მეგონი გავაკეთეთ. კი. ახლა ვართ აი აქ. აბა ნახოთ რას გვეუბნება ეს ამოცანა. ესე იგი ABC მართკუთხა სამკუთხედის, ABC მართკუთხა სამკუთხედის, AC კათეტი არის 10, აწერია. D წერტილი მდებარეობს AB ჰიპოტენუზის შუა წერტილში, ანუ შუა წერტილი ყოფილა აი ეს D. გამოთვალეთ DCK-ს ფართობი. თუ გამოთვალეთ DCK-ს ფართობი, თუ ცნობილია რომ CK არის 3. გასაგებია რომ გაფერადებულის ფართობი სამკუთხედია და სამკუთხედის ფართობისთვის ჩვენ გვჭირდება გვერდი და მასზე დაშვებული სიმაღლე. CK მოცემული გვაქვს 3-იანია, ამიტომ ცხადია მასზე უნდა დავუშვათ სიმაღლე და ეს სიმაღლე იქნება D-დან დაშვებული სიმაღლე. D-დან დავუშვათ სიმაღლე, აი ასე, დავარქვათ მას, დავუშვათ M და D რადგან შუა წერტილია და აქაც M-თან მართი კუთხე მოიჭრა, ცხადია რომ DM იქნება ABC-ს შუა ხაზი. ანუ DM იქნება შუა ხაზი და იქნება 10-ის ნახევარი. მაგრამ 10 პირობაში ვიცით რომ 10-ია, ანუ გამოვიდა 5. უკვე გამზადებული ასე რომ ვთქვათ ყველაფერი, SCDM იქნება გვერდი CK, ანუ 3, გამრავლებული სიმაღლეზე DM-ზე, ანუ 5-ზე და გაყოფილი 2-ზე. ანუ ეს იქნება 15 გაყოფილი 2-ზე, ანუ 7.5. ნახოთ სადა 7.5, აი ჩვენი გეპასუხე 7.5. აქ რა შემიძლია ახლა გითხრათ? ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს არის ყველაზე მარტივი გზა. აქ თითქოს CD არის მედიანა და ფართობი მთლიანისა იქნებოდა შუაზე გაყოფილი, მაგრამ მთლიანის ფართობი არ ვიცით. ამიტომ აქ ეს წესი ვერ გამოგვადგებოდა. კაი, გავაგრძელოთ შემდეგი. აი მოვიდა ისევ ქულიანი ამოცანა. გავატონო. ესე იგი მიწის ნაკვეთს აქვს მართკუთხა ტრაპეციის ფორმა, ხედავთ. რომლის ფუძეები BC უდრის 20 და AD უდრის 4-ს. ანუ მოცემულია BC უდრის 20 და AD უდრის 40-ს.
ეს ნაკვეთი AB ფერდის პარალელური MN საზღვრით უნდა გაიყოს ტოლი ფართობის მქონე ორ ნაწილად. ანუ ტოლი ფართობი უნდა გქონდეს. ესე იგი ამოცანაში მეუბნებიან რომ S-ი ABMN მართკუთხედის უდრის S-ი MCDN მართკუთხა ტრაპეციის. ანუ მართკუთხედი მარჯვნივ რომელიც არის ABMN-ი და ტრაპეცია რომელიც არის მარჯვნივ MCDN-ი არის ტოლი ფართობების. კითხვა რა არის, რისი ტოლი იქნება AN? აი ეს AN მონაკვეთი ჭირდებათ. ანუ უნდა ვიპოვნოთ AN-ი. აქ რადგან AN-ი ფიგურირებს ართკუთხედშიც, ტრაპეციაშიც, იმიტომ რომ AD ვიცით, მოდი AN-ი აღვნიშნოთ X-ით. AN-ი უდრის X. მაშინ ABMN-ის ფართობი იქნება S-ი ABMN-ი იქნება AN-ი გამრავლებული MN-ზე. ანუ X-ი გამრავლებული MN-ზე. ანუ აქეთა ფართობი ვიპოვნეთ, მაგრამ ეს ფართობი როგორც ვიცით უდრის ტრაპეციის ფართობს. ანუ ეხლა ვნახოთ ტრაპეციის ფართობი რა იქნება. S-ი MCDN-ი უდრის AN-ი X-ია. ესე იგი BM-იც X-ია. ანუ აქ თუ X-ით აღვნიშნეთ, ცხადია რომ BM-იც იქნება X-ი. მაგრამ BM თუ X-ია, MC რა იქნება? MC იქნება BC-ს 20 გამოკლებული X-ი. ანუ მე აქ უნდა დავწერო ჯერ ფორმულა BC-ს, ბოდიში BC-ს მერე ჩავწერთ. MC-ს მიმატებული ND შეფარდებული 2-თან და გამრავლებული MN-ზე. იგივე სიმაღლეზე. მოდი ვნახოთ რა ხდება MC-ში. როგორც ხედავთ, MC BC-ს დახმარებით და X-ის დახმარებით შეგვიძლია რომ ვიპოვნოთ და უდრის 20 გამოკლებული X-ი. ანუ აქ MC-ს ნაცვლად ვწერთ 20 მინუს X-ი. მიმატებული ND AD-ს დახმარებით, AD ხო 40-ია, წერთ 40 მინუს ასევე X-ი შეფარდებული 2-თან და გამრავლებული MN-ზე. ეს ორი ფართობი ტოლი ამოცანის პირობით. ამიტომ მე შემიძლია X ჯერ MN-ი გავუტოლო აი ამ ნამრავლს. თან ცოტა გავამარტივო. ანუ გამოდის რომ X ჯერ MN-ი უდრის აქ არის 40 პლუს 20 60 მინუს X მინუს X მინუს 2X შეფარდებული 2-თან და გამრავლებული MN-ზე. ორივე მხარეს MN-ი არის ნამრავლში, MN-ი მონაკვეთია და ნული ვერ იქნება ვერანაირად, ამიტომ მისი შეკვეცა შემიძლია. მივიღეთ აი ასეთი ტოლობა, აქ ახლა განტოლების ამოხსნაზე როგორც შევთანხმდით დროს არ ხარჯავ, პირდაპირ პროპორციით გადავამრავლოთ, მივიღებთ 2X უდრის 60 მინუს 2X, ანუ 4X უდრის 60 და X უდრის 15-ს. ანუ გამოვიდა რომ ჩემი X-ი, ანუ AN-ი, რომელიც თავიდან აღვნიშნეთ, ყოფილა 15. გაზოგიტებოდა ამოცანა, რისი ტოლი იქნება AN მონაკვეთის სიგრძე. ანუ მე ვწერ რომ პასუხი AN-ი უდრის 15, რა თქმა უნდა, მეტრს, ყველაფერი მეტრებშია და იმიტომ. აი ეს არის ამოცანის ჩაწერა თავიდან ბოლომდე, თავისი ამოხსნით, თავისი მოცემულობით, თავისი ნახაზით, თავისი პასუხით. თქვენ რა თქმა უნდა
ეს ინფორმაცია რაც ახლა თავიდან იყო გაქვთ ეკრანზე, თქვენ ნახატი უნდა ამოხატოთ თქვენს თეთრ ნაწილში, სადაც აფორმებთ ამ ყველაფერს და აი ეს რაც მე ახლა დავწერე, აი ამ ფორმით უნდა გააფორმოთ. უნდა დაწეროთ მოცემულობაც, ამოხსნას და პასუხიც. ეს რაც შეეხება ქულიან ამოცანას და ტესტებს, სადაც შემოსახატია პასუხი, უკვე ვილაპარაკეთ, რომ იქ პრობლემა არ არის, რაც გინდა აკეთეთ, მთავარი არის პასუხი სწორად შემოხატოთ. აქ უფრო მარტივიზას კიდე გემეორებთ, აქ ნამდვილად ვეღარ შემოგთავაზებთ. ამიტომ გადავედით ახალ ამოცანაზე. აგერა ვართ. ხო, ვწდებით. არა, აქ ვართ. არა, ბოდიშით. გონი. აი, აქ ვართ. ой, ეს ყვა მოხსენით. აი. ხო, აი აქ ვართ, თუ არ ვწდები. კი, ისევ ქულიანი ამოცანა მოვიდა. ამას მე მგონი მოვასწრებთ, რომ ცოტა სწრაფად რომ ჩავეტიოთ. კაი, რა გვაქვს ამოცანაში? მოცემული გვაქვს DEC სამკუთხედი მიღებულია ABC ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედის მართი კუთხის წვეროს შესაბამისი C წვეროს მიმართ 45 გრადუსიანი მობრუნული. როგორც ხედავთ, აქ არის 45 გრადუსი. საათის ისე საწინააღმდეგო მიმართულებით. იპოვნეთ ABC და DCE სამკუთხედების თანაკვეთით მიღებული ნახაზზე გამუქებული ფიგურის ფართობი თუ ABC-ს ფართობი არის 1. ანუ ხედავთ, რომ გვაქვს ტოლფერდა ABC სამკუთხედი თან ფართობი მოგცეს. ნუ აშკარა არის, რომ აქედან უნდა დავიწყოთ. ანუ მოცემულობაში რა ვწერთ? მოცემულია ABC არის 1. თან გვეუბნებიან, რომ AC უდრის CB-ს. აი ეს კუთხე 45 გრადუსია მითითებული არის Z, ამიტომ აქ არაფერს მეტი ჩაწერა არ გვინდა და გვინდა S-ი გამუქებული. კარგი ბატონო, რა თქმა უნდა, ეხლა რაღაც ასოები დავაწეროთ აქ, აქ არის O მაგალითად, აქ არის M, აქ არის F. რა შეგვიძლია ვთქვათ? რადგან CO ისი არის, რომ აქ მოჭრა 45 გრადუსი, ACB არის მართკუთხა სამკუთხედი, ცხადია აქაც იქნება 45 გრადუსი. ესე იგი ეს ყოფილა ბისექტრისას მედიანად სიმაღლეც. ესე იგი, რადგან ბისექტრისას მედიანად სიმაღლეც არის, მე უკვე ვიცი, რომ მედიანის დროს ფართობი იყოფა შუაზე. ესე იგი, თლიანი S ABC თუ არის 1, S სამკუთხედი AOC იქნება S ABC გაყოფილი 2-ზე. ანუ 1/2. ესე იგი, ამოცანა რაზე დავიდა? ამოცანა დავიდა იპოვნე აი ამ პატარა AMF სამკუთხედის ფართობი. ნუ ცხადია, აკუთხე არის 45, იმიტომ რომ ტოლფერდა სამკუთხედია. ესე იგი, მე თუ ვიპოვნე ამ პატარა თეთრ სამკუთხედის ფართობს, 1/2-ს გამოვაკლებ და მივიღებ გამუქებულს. მაგრამ ამ პატარა სამკუთხედის ფართობისთვის მე მჭირდება AM გვერდი. შეჯერობით ფართობი, ასე რომ ვთქვათ, კარგად არ გამოგვიყენებია და ნახოთ რა არის ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედის ფართობი. გვახსოვს სამკუთხედის ფართობი, მართკუთხასი, ეს არის კათეტების ნამრავლის ნახევარი. ანუ მე ვწერ, რომ S ABC უდრის AC გამრავლებული CB-ზე და გაყოფილი 2-ზე. ანუ წერ, რომ 1 უდრის AC კვადრატი შეფარდებული 2-თან.
აქედან გამოდის რომ AC კვადრატში უდრის 2-ს და AC გამოდის ფესვი 2. ანუ AC აი ეს AC გამოდის ფესვი 2. AC გამოდის ფესვი 2, მაგრამ მე გარდა ამისა მჭირდება CO-ც. CO-ც. იმიტომ რომ CO და MC, რადგან ორივე არის მედიანა ბისექტრის სიმაღლე, არის ერთმანეთის ტოლი. მაგრამ CO-ს გამოსათვლელად მე მჭირდება AB-ც. აქ კიდე სხვანაირად შეიძლება, აქ რადგან 45 გრადუსი არის, ესეც მოდი ასე გავაკეთოთ. რადგან 45 გრადუსია, აქაც იქნება 45 გრადუსი. გამოდენიმენაირად შეიძლება აქ გავაგრძელოთ, ასე რომ ვთქვათ. CB იგივე 10-ია და აქ მე შემიძლია რომ დავწერო ეს არის CB, ანუ CB არის ფესვი 2 და CO-ს მოსაძებნად მე აი აქ დავწერ პითაგორას თეორემას, ოღონდ CO-ს აღნიშნავ x-ით. ანუ CO თუ იქნება x-ი, მაშინ გამოდის რომ x კვადრატს პლუს x კვადრატი იქნება AC-ს კვადრატი, ანუ ფესვი 2-ის კვადრატი. რა გამოგვივა? გამოგვივა რომ 2x კვადრატი უდრის 2-ს, x კვადრატი უდრის 1-ს, x-ი უდრის 1-ს. ანუ რა მივიღეთ? ანუ მივიღეთ რომ ჩემი CO, რომელიც უდრის CM-ს, არის 1. მაგრამ CM-ი თუ 1-ია, AC ხო ქონდა გამოთვლილი ფესვი 2-ია. ესე იგი გამომივა რომ AM-ი იქნება AC-ს მინუს CM-ი, ანუ AM-ი იქნება ფესვი 2-ს მინუს 1. გამომივიდა რომ აი ჩემი პატარა სამკუთხედის გვერდი ვიპოვნე. მაგრამ ტოლფერ და მართკუთხა სამკუთხედია, ამიტომ S-ი AM-F-ი იქნება აი ეს AM-ი კვადრატში გაყოფილი 2-ზე. ანუ ეს იქნება ფესვი 2-ს მინუს 1, აი ეს ფესვი 2-ს მინუს 1 კვადრატში, ფესვი 2-ს მინუს 1 კვადრატში, შეფარდებული 2-თან. იმიტომ რომ AM-ი იყო ფესვი 2-ს მინუს 1. ავიყვანოთ კვადრატში, აქ იქნება 2, იქ იქნება 1, ანუ იქნება 3-ს მინუს 2 ფესვი 2 შეფარდებული 2-თან. ეს მივიღეთ პატარა თეთრი აი ამ AM-F-ის ფართობი, მაგრამ მე ხო გამუქებული მინდა. ანუ S-ი AM-F-O უდრის. ჩვენ ხო ვიპოვნეთ AC-ოს ფართობი 1/2. ანუ 1/2-ც უნდა გამოვაკლოთ, აი ეს რაც მივიღეთ 3-ს მინუს 2 ფესვი 2/2. რო გავაერთმევშველიანებთ, აქ იქნება 1-ს მინუს 3 და აქეთ იქნება პლუს 2, ანუ იქნება 2 ფესვი 2-ს მინუს 2. შეფარდებული 2-თან. ორივეს 2-ზე შევკვეცავთ, ანუ გავხლიჩავთ წილად, ან თუ გინდათ გამოვიტანთ ფრჩხილებს გარეთ 2-იან და შევკვეცავთ და გამოგვივიდა რომ S-ი გამუქებული უდრის ფესვი 2-ს მინუს 1. აი ჩვენი პასუხი. საკმაოდ სამუშაო იყო, აქ შეგვეძლო დაუშვათ CO კი არ აგვეღნიშნა X-ით, გვეპოვნა დაუშვათ AB პითაგორას თეორემით, AB-დან მერე გვეპოვნა OB და ისევ პითაგორის თეორემით, ან OB რადგან CO-ს ტოლია, პირდაპირ გვეთქვა რომ ისინი ერთმანეთის ტოლია. ესეც შეიძლებოდა. მერე იგივე გზა უნდა გაგვევლო. კარგით. მე მგონი გასაგები იყო ეს ამოცანაც, დრო გვეწურება, ამიტომ მე მგონი გასაგები იყო რაც გავაკეთეთ. დღეს
ჩვენ განვიხილეთ ფიგურათა ფართობები, სამკუთხედის, ოთხკუთხედების. შემდეგ ვებინარზე ვაგრძელებთ იგივე თემატიკას. ანუ ისევ გვექნება ოთხკუთხედების და სამკუთხედის ფართობზე მუშაობა, თეორიას აი ძალიან სწრაფად დაახლოებით 5 წუთში გაგახსენებთ და პირდაპირ დავიწყებთ ამოცანების ამოხსნას. მადლობთ ყურადღებისთვის, კარგად გრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.